სხვა თემებით. პარლამენტი 2015 წლის ბიუჯეტს ხვალდა პარლამენტი 2015 წლის ბიუჯეტს ხვალდა ამტკიცებს პროექტს საკანონმდებლო ორგანოს ფინანსთა მინისტრი ნოდარ ხადური წარუდგენს. უკვე ცნობილია, რომ საპარლამენტო უმცირესობა ბიუჯეტს მხარს არ დაუჭერს. რა პოზიცია ექნება ცოტა ხნის წინ მართულ გუნდში მყოფ თავისუფალ დემოკრატებს ეს ხვალ გახდება ცნობილი. ბიუჯეტი 9 მილიარდ 500 მილიონ ლარზე მეტით განისაზღვრა, მთავარი პრიორიტეტები კი ჯანდაცვა, განათლება და ინფრასტრუქტურა. ოპოზიცია აღნიშნულ ბიუჯეტის პროექტს ხარს არ დაუჭერს. მთელი რიგი მიზეზების გამო, პირველი ის, რომ ვალი იზრდება, დაახლოებით 1.6 მილიონის ვალს იღებენ, საიდანაც 600 მილიონი კერძო მაღალპროცენტიანი კომერციული ბანკებიდან აღებული ვალი იქნება. ეს არის ბიუჯეტი, რომლითაც მხოლოდ იზრდება დანამატებისა და ხელფასების გრაფაში მონაცემების 355 მილიონი 2012 წელთან შედარებით. ეს არის ის ბიუჯეტის პროექტი, სადაც პენსია სექტემბრიდან უნდა გაიზარდოს 10 ლარი, თუმცა წყარო დაფინანსების არ არის მითითებული და დამოკიდებული არის აქციზის გაზრდაზე. ეს არის ბიუჯეტი, სადაც 11000 ზრდია არ იქნება გაზრდილი 2012 წელთან შედარებით. საბიუჯეტო ორგანიზაციებში მომუშავეთა რიცხოვნობა და ხდება შტატების გაბერვა. თავისუფალი დემოკრატების გადაწყვეტილება ხვალ იქნება ცნობილი. კიდევ ერთხელ შეიკრიბება ფრაქცია საბოლოო გადაწყვეტილებას მიიღებს და უჭიროს ხარი თუ არა. რაც შეეხება ზოგადად ბიუჯეტზე, მე როგორც კომიტეტის თავმჯდომარე ცხადია გამოდივა, როგორც სხვა კომიტეტის თავმჯდომარეები და ფრაქციის წარმომადგენლები, ნაწილი თვითონ კომიტეტის შენიშვნები არის გათვალისწინებული, რიგი ნაწილი არ არის გათვალისწინებული, ასევე როგორც ყველა სხვა კომიტეტთან მიმართებაში. ამიტომ ეს დეტალურად და ხვალი და სხდომაზე იქნება ყველას გამოსვლაში პოზიტიურ ან ნეგატიურ ფაქტორებზე და ტენდენციებზე, რაც 2015 წლის ბიუჯეტს გააჩნია. რა თქმა უნდა, დაუჭერთ ხარს, იმიტომ რომ ნამდვილად არის საკმაოდ სერიოზული პრიორიტეტები. პრიორიტეტები არის პირველ რიგში სოციალური მიმართულები და ხდება სოციალური პროექტების უფრო მეტი და უფრო სწრაფის და მიმართულებით. არის ზრდა ჯანდაცვაში, განათლების სისტემაში, სოფლის მეურნეობის სისტემაში, თავდაცვის სამინისტროში. ყველა მიმართულებით არის ბიუჯეტის და 2015 წლის ბიუჯეტზე დეტალურად პარლამენტის საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტის თავმჯდომარის პირველი მოადგილე ნოდარ ებანოიძე ისაუბრებს ქუთაისიდან. ბატონ ნოდარ, მოგესალმებით, მადლობას გიხდით სტუმრობისთვის. მოგესალმებით. ბატონ ნოდარ, იქნება თუ არა 2015 წლის ბიუჯეტით გათვალისწინებული ის, რასაც უკავშირდებოდა თქვენი წინასაარჩევნო დაპირებები ხელისუფლებაში მოსვლამდე და რაზე იქნება ორიენტირებული მთავარი საფინანსო დოკუმენტი? დიახ, ესე იგი ჩვენ უკვეს მესამე ვარიანტი შემოვიდა ბიუჯეტის. იქ პირველ და მეორე ვარიანტებიდან რაც ჰქონდა ჩვენ შენიშნების საკმაო ნაწილი გათვალისწინებულია. ჩვენ ისე მდგომარეობაში ვყოფ ქვეყანა ვართ, რომ სოციალური პროგრამების დაფინანსება მნიშვნელოვანია და ეს ბიუჯეტი სოციალურია, საკმაოდ სერიოზული და არის ჯანდაცვის მიმართულებით, განათლების მიმართულებით, სოფლის მეურნეობის მიმართულებით. ანუ რა თქმა უნდა, ასაკურველია ეს წინასაარჩევნო დაპირებები, რაც ჰქონდა გაცემული ქართულ ოცნებას, ის ნაწილი, რა ნაწილიც ამ პერიოდისათვის არის შესაძლებელი, ასახული არის 2015 წლის ბიუჯეტში. მისი პარამეტრები შემოსულებების ნაწილში მნიშვნელოვანიც და არის, მხოლოდ საგადასახადო შემოსავლების 771 მილიონით იზრდება, ესეც ძალიან მნიშვნელოვანია. და წევანდელი ბიუჯეტი არსობრივადაც განსხვავდება წინასწლების ბიუჯეტისაგან, თანაც იმ ფონზე, როდესაც 2014 წლის ბიუჯეტის შესრულება რისკების ქვეშ არ დგას. აი ამ ფონზე ვფიქრობ, რომ ეს ბიუჯეტი მნიშვნელოვან არსებითი განსხვავებები, უფრო კონკრეტულად რა არსებით განსხვავებებზე საუბრობთ? რითი იქნება განსხვავებული წინასწლის ბიუჯეტისგან? არა, კიდევ ერთხელ ვთქვი, ზედერთი განსხვავებული იქნება პარამეტრებიდან, არ უდაფინანსების მოსულობები მნიშვნელოვნად არის გაზრდილი, კიდევ ერთხელ. თუმცა საორიენტაციო თემები იგივეა. საყოველთაო, როგორ? საორიენტაციო საკითხები, სოციალურად ორიენტირებული იქნება, ხო, 2015 წლის ბიუჯეტი? სოციალურად ორიენტირებული ჩვენ ახლა მდგომარეობაში ყოფი ქვეყანა ვართ, რომ ჩვენ ვერ ავცილდებით იმას, რომ სოციალური პროგრამების მნიშვნელოვანი დაფინანსება იყოს და სწორედ ჩვენი ბიუჯეტის საკმაოდ დიდი ნაწილი სწორედ სოციალური გასაგებია. სოციალური ხასიათის ხარჯებიდან არის გამომდინარე. უფრო დავაკონკრეტოთ მაშინ. ხარჯები, რაც გადაუდებელია ქვეყანა.
ახსენეთ, რომ ნაწილობრივ შესრულდება წინასაარჩევნო დაპირებები და სოციალური პროგრამები. Რომ ვისაუბროთ კონკრეტულად, როგორ იქნება პენსია, როგორც ვიცით, გაიზრდება 10 ლარით, როგორ იქნება ხელფასები? მასწავლებლებს მოემატებათ ხელფასები, თუმცა როგორც გავრცელებული ინფორმაციის თანახმად შეგვიძლია ვთქვათ, ეს იქნება სექტემბრიდან. Უფრო კონკრეტულად რომ მოუყვეთ მაყურებელს. ხო, ახლა ზოგადად სოციალური პაკეტი მნიშვნელოვნად იზრდება, ძალიან დიდი დანახარჯი აქვს მოხსენებად იმ საყოველთაო დაზღვევას და ასევე იმ სამედიცინო პროგრამებს, რომელთა დაფინანსება საკმაოდ დიდ თანხებს ითხოვს. Ну, საერთო ჯამში, რა თქმა უნდა, პენსიის და რომელიც სექტემბრიდან არის 10 ლარი, ეს არ არის რაღაც ძალიან მნიშვნელოვანი ზრდა, მაგრამ ჩვენი თქო პენსიის და გამომდინარე ზრდა არის და ამას და პედაგოგების და რა თქმა უნდა, კარგი იყო რომ ეს და იანვრიდან გაკეთებული იყო, ასე პედაგოგებისთვის, მაგრამ სამწუხაროდ ის შემოსულობები, რაც ახლა ჩვენი ბიუჯეტის არის, არ იძლევა ამის მეტი საშუალებას. ფიქრობ, რომ შედარებით შემცირებულია ბიუროკრატიული ხარჯები, თუმცა ერთ რამეს მინდა მივაქციოთ ყურადღება, რომ შეიძლება საერთო ჯამში ოპონენტების ამბერო გაზრდილია, თუმცა უნდა ვთქვათ, რომ წინა ბიუჯეტებში 14, 13, 12 ძალიან ბევრი მიმართულებით ბიუროკრატიული ხარჯები ერთმუხლად იყო და ახლა უკვე გადავიდა ასე თქვა შრომისანაზღაურების მუხლი და სწორედ ამა გამოიწვია გარკვეული ცვლილებები. დიახ, საშტატო ერთეულებიც იზრდება 2015 წელს, როგორც ცნობილია, 11000 საშტატო ერთეულით გაიზრდება. რისთვის არის საჭირო ამდენი? სწორედ ამის თქვა მინდოდა, სიარულეში მდგომარეობა სხვაგვარია, მაგალითად ხოლოდ კულტურის სამინისტროს ხაზი აღმიმართულებით, იქ სადაც ერთმუხლად იყო მთელი ხარჯები და არ ჩანდა იქ შრომისანაზღაურება და არ ჩანდა ასევე შაშტატო რიცხოვნობა, მთელი 50 მილიონიანი ასეთი ხარჯი დაახლოებით ვამსდები 1.6 მილიონამდე განათლების სამინისტროში, ერთი ამდენი ალბათ სპორტისა და ახალგაზრდობის სამინისტროში. ამიტომ რეალურად რომ შევადაროთ და იგივე მონაცემები დავიანგარიშოთ და იგივე პარამეტრები დავიანგარიშოთ, რაც 2014-ში იყო 2015, ეს სურათი ჩვენ ნამდვილად არ გვექნება. აი ასაგები, ანუ ეს გაზდა ასეთი. საიდან მოდის ეს ნახები რეალურად? სხვა ტექნიკური საკითხია. როგორ? საიდან მოდის ეს ნახები რეალურად? იქნებ გამიმეორეთ შეკითხვა. გაგიმეორეთ ბატონო, დაგესმით ჩემი? კიდევ კი. ეს ნახები საიდან იქნება მოზიდული? 2015 წლის ბიუჯეტში. ხო, თანხები ახლა შემოსულებები ვთქვით, რომ იზრდება, საკმაოდ დიდია საგანასახადო შემოსულებების წილი და გითხარით, რომ ეს თითქმის 770 მილიონით იზრდება. ასევე მნიშვნელოვანი წილი და ასევე საგარეო წყაროები და მათ შორის ნასესხების აღსრებიც არც ისე მცირეა ამ ბიუჯეტში. ანუ საერთო ჯამში ბიუჯეტი თითქმის 10 მილიარდ 10 მილიარდ ლარამდე ადის, 9.875 მილიონია. ბატონო, და საგარეო ვალს რამდენს აიღებთ? ეხლა საერთო ჯამში ჩვენ ავიღებთ უფრო ნაკლებ ვალს, ზოგადად საგარეო და საშინაოს, ვიდრე ავიღეთ წინა წელს დაახლოებით, ესე იგი ჩვენ ავიღებთ დაახლოებით 1.1 მილიონამდე ვალს. შიგავალი აქედან 600-ია. 600-ია შიგავალი, ანუ შიგაწყაროებიდან აღებული ვალი. Ну, ახლა საერთოდ ვალის საერთო მოცულობა, საერთო წილი ვალის ის არცილება იმ პარამეტრებს, რომელი პარამეტრიც ეკონომიკისათვის და ზოგადად სახელმწიფოსათვის მისაღებია და ფიქრობ, რომ აქ ჩვენ რაიმე ესე ციფრა, რომელი ციფრიც რაღაც ხიფათებს ქმნის ვალაუალობასთან დაკავშირებით, ჩვენ ასეთ მდგომარეობა ნამდვილად არ აგვაქვს. გასაგებია ბატონო, და ანუ თქვენ გამორიცხავთ, რომ მომავალ წელს დადგეთ იმ საშიშროების წინაშე, რაზეც ბოლო დღეების განმავლობაში აქტიურად საუბრობენ თქვენი ოპონენტები, რომ ბიუჯეტი გაერღვა. მომავალ წელს დავდგეთ, ანუ 2015-ის ბიუჯეტის გარღვევასთან დაკავშირებით. არა, ესე იგი მე ამის საშიშროებას ნამდვილად ვერ ხედავ, ფიქრობ, რომ ეს არ არის დიდი ოპტიმისტური განწყობით დაგეგმილი ბიუჯეტი. უფრო მეტიც ფიქრობ, რომ ისაც სკეპტიციზმით უნდა იყოს, სკეპტიკურად არის გაკეთებული, ანუ ისაც რეალურად შემოსავლებს და შემოსულებებია, ისინი რეალურად არის დაგეგმილი და ფიქრობ, ამას არავითარი საფრთხე არ იქნება, როგორც ახლა წევანდელ წელს 2014 წელს, რომელზეც გასულ წელს ასეთი განცხადებები იყო, მაგრამ ფაქტია, რომ
ჩვენ შემოსულობების ნაწილში აბსოლუტური პრობლემა არ გვექნება 2014 წლის პარამეტრების შესრულებასთან დაკავშირებით. ასევე 2015 წელს ამოცულობაში, ამოცულობაც არის, მე აქ პრობლემას ვერ ხედავ. გასაგებია ბატონო და ძალიან დიდი მადლობა სტუმრობისთვის, წარმატებებს გისურვებთ. მადლობთ თქვენ.